თქვენ უყურებთ მეცხრე არც 900-ზე მიხეილ სააკაშვილი და დავით ახმაშენებელი. 21 საუკუნის პრეზიდენტი მე-11 საუკუნის საქართველოსთან კონკურენციით ამაყობს. სააკაშვილი ისევ აღმაშენებლის ეპოქას იხსენებს და ქვეყნის კონსოლიდაციის არნახულ მასშტაბებზე საუბრობს. სააკაშვილის გორის აღლუმზე არც გორგასალი გახსენები, არც თამარ მეფე და არც საქართველოს სხვა რომელიმე წარმატებული მმართველი. თამთა ჯანაძის სიუჟეტი. საქართველოს პრეზიდენტი ქვეყნის შენების არნახულ მასშტაბებზე საუბრობს. მისი ინფორმაციით, იმის მიუხედავად, რომ ქვეყანაში ხალხის დიდი ნაწილი სიღატაკეში ცხოვრობს, მთელი მსოფლიო საქართველოს შენატრის. ის, რასაც საქართველომ დღეს მიაღწია, პრეზიდენტის აზრით, მხოლოდ აღმაშენებელმა შეძლო მე-11 საუკუნეში. 10 საუკუნე დავით აღმაშენებლამდე და 10 საუკუნე მას შემდეგ საქართველოს არ უნახია კონსოლიდირებული იმ ეპოქისთვის თანამედროვე სახელმწიფოს შექმნა. პრეზიდენტს არეთანხმებიან ისტორიკოსები. გიორგი ოთხმეზურს ვერ გაუგია, რატომ დაუწუნა მიხეილ სააკაშვილმა ვახტანგ გორგასალს, თამარ მეფეს და სხვა წარმატებულ მონარქებს აღმშენებლობის მასშტაბები. ჯერ მარტო ვახტანგ გორგასალი დროს რო გავიხსენოთ რა. უდიდესი აღმშენებლობა მიდიოდა ქვეყანაში. ეს იყო თან ისეთი, თითაი ვახტანგ გორგასალი დროს გეგმა ზომიერი აღმშენებლობა იყო. ხა თამარ მეფის დროს უამრავი ეკლესია ვარძია აშენდა, ხა როგორ შეიძლება ეს კეთება, რომ არაზუსტ არაფერი არ გაკეთებულა. პრეზიდენტის ინფორმაციით, საქართველოს მტერთან შეკრული ძალები ქვეყნის პრესტიჟის დაცემას ცდილობენ. ჩრდილოეთიდან მოსული ფულის ყოველთვიურად იხარჯება ამერიკაში, ევროპაში, საქართველოს გაშავებაზე. საპარლამენტო უმრავლესობაში ზუსტად იციან ამ ფრაზის ადრესატი. გულისხმობდა ალბათ იმ ლობისტურ ჯგუფებს, რომელიც აიქირავა ერთმა ოლიგარქმა იმისათვის, რომ საქართველოზე ნეგატიური სტატიები იბეჭდებოდეს უცხოური პრესაში. ქართულ ოცნებაში პრეზიდენტის განცხადება სხვაგვარად ხსნიან. რუსული ფულის თემა ეს არის სახელისუფლებო თემა და ბიძინაევანიშვილს, რა თქმა უნდა, ამასთან არანაირი კავშირი არ აქვს. ხელისუფლებაში ძალიან ბევრი ადამიანია, ძალიან ბევრი ოლიგარქი და ოლიგარქი ტერმინოლოგიურად ნიშნავს ხელისუფლებაში ყოფნის მეშვეობით წარმატების მიღწევას და არა ფულის რაოდენობას. ესეთი ოლიგარქები ძალიან ბევრი ყავთ, მათ შორის პარლამენტშიც. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ მიხეილ სააკაშვილი რეალობას ასწდა და ხალხის პრობლემების გადაწყვეტის ნაცვლად ვირტუალურ მტერს ებრძვის.